MyGovG მომხმარებელს 400-მდე სახელმწიფო სერვისს ერთ სივრცეში სთავაზობს. სერვისების მისაღებად საჭიროა my.gov.gz-ზე რეგისტრაცია, რისთვისაც პირადობის მოწმობის წამკითხველი დაგჭირდებათ. საჭიროების შემთხვევაში თქვენს განკარგულებაშია ონლაინ და სატელეფონო მხარდაჭერის გუნდი. ავტორიზაციის გავლის შემდეგ თქვენთვის ხელმისაწვდომი გახდება სერვისთა ფართო სპექტრი, რომელიც განკუთვნილია როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული პირებისთვის. საძიებო სისტემა აგებულია მარტივი პრინციპით, სერვისის მოძიება შესაბამისი კატეგორიის ან უწყების მიხედვითაა შესაძლებელი. რეგისტრაციის გავლის შემდეგ ავტომატურად იქმნება თქვენი პირადი ციფრული კაბინეტი, სადაც თავმოყრილია ინფორმაცია თქვენ შესახებ. პორტალის მეშვეობით შეგიძლიათ აწარმოოთ მიმოწერა საჯარო უწყებებთან. MyGov-ის მეშვეობით განხორციელებული მიმოწერა და მიღებული ელექტრონული დოკუმენტები იურიდიული ძალის მქონეა. MyGov-ის მეშვეობით სახელმწიფო სერვისების დისტანციურად მიღება მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ახლა უკვე მობილური აპლიკაციითაც შეგიძლიათ. თქვენთვის სასურველ დოკუმენტს შეკვეთიდან მოკლე დროში მიიღებთ. ისარგებლე სახელმწიფო სერვისებით უფრო მარტივად. MyGov-ჯი ახლა უფრო მარტივია.